Araşemidze'sa da Otartati Şuhtan Ertat. Gadatsema 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. კლინიკა ოფთალმიჯი აცხადებს თვალისუფასო გამოკვლევებს კატარაქტით დაავადებული პაციენტებისთვის. პაციენტების წინასწარი ჩაწერა ტელეფონზე 2-113-133. რამდენად ახლოა ასე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ჩვენ ვერტგულო მსმენელო. მინდა გითხრათ, რომ თქვენ შეგიძლიათ არამხოლოდ გვისმინოთ ჩვენს რადიო ეთერში, არამედ პირდაპირ ეთერში დაგვირეკოთ 2-92-11-98-ზე ან 2-92-11-99-ზე. გვიყუროთ რადიო იმედის Facebook გვერდზე, პორტალებზე იმედიჯი და MyVideoji, ასევე მაგთი IP ტელევიზიის 53 არხზე. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს და როგორც დაგვიწერთ, დაგიბრუნდით ორი ძალიან საინტერესო, ჩემთვის ძალიან საყვარელი სტუმრებით. ბატონი მალხაზ მიზანდარი, პროფესორი და ქალბატონი თამთა ველაშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მოგზანდით ჩვენთან. ჩვენ წინა ბლოკში გავაკეთეთ შესავალი და ვთქვით, რომ კენჭოვანი დაავადება არსებობს უამრავი, რომ შეიძლება კენჭებით დაზიანდეს სანაღვლე გზები, დაზიანდეს პანკრეასი, თირკველი, სანერწყვე ჯირკვალიც კი. ყველა მათგანს გარკვეული კლინიკური ჩივილი აქვს, გარკვეული რისკის შემცველია და თანამედროვე მედიცინა იძლევა საშუალებას მცირე ინვაზიური ჩარევით ამ კენჭებისგან გათავისუფლების. შესაბამისად, მე რო ბევრი დრო არ დავკარგოთ, გადავალ პირდაპირ თემაზე და კითხვებზე. თემა იქნება კენჭები და ამ პრობლემის მცირე ინვაზიური ჩარევა და კითხვა მაქვს ასეთი: სად შეიძლება გაჩდეს კენჭი თამთა? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. ყველას გილოცავთ 2022 წელს და გისურვებთ ჯანმრთელობას. რაც მთავარია. როგორც უკვე აღნიშნეთ, ანუ კენჭები ყველასთვის ცნობილია, ძირითადად ჩდება ნაღვლის ბუშში, თუმცა შეიძლება გაჩდეს სანაღვლე გზებშიც, ასევე პანკრეასის სადინარში, თირკმელებში, საშარდე გზებში, სანერწყვე სადინარში. მისი კენჭების განვითარების ბევრი მიზეზი არსებობს, თუმცა გამოყოფ რამოდენიმე მიზეზს. ეს არის ძირითადად თვითონ გამომტანი სადინრის ფუნქციოს პრობლემებთან დაკავშირებული, ესე იგი, მდგომარეობა, რომელიც ასოცირებულია თანდაყოლილ ანომალიებთან. შეიძლება იყოს ნივთიერებათა ცვლის დარღვევებით მიმდინარე დაავადებების დროს ან ანთებადი დაავადებების დროს მოხდეს ამ კენჭების ფორმირება. თავდაპირველად ხდება ნალექის გაჩენა ამ სადინრებში, შემდეგ უკვე კენჭის ჩამოყალიბება. ძალიან საინტერესო. ანუ ის გამონათქვამია, როდესაც ეკოლოგიური კვლევის შედეგად გვეუბნებიან, რომ სანაღვლე გზებში არის საგუზავისებური სქელი, მას შეიძლება გახდეს წინაპირობა იმისა, რომ ჩამოყალიბდეს ნავსკენჭოვანი დაავადება, ხო? ძალიან კარგი. რა პრობლემებს ქმნის ბატონო მალხაზ კენჭები? ეს ალბათ იცის ისედაც მოსახლეობა, მაგრამ აღვნიშნოთ რამოდენიმე მთავარი მომენტი და უპირველეს საგანი არის, რა თქმა უნდა, ტკივილი, რომელიც ახლავს თან აი ამ სადინრის დახშობას კენჭით. თქვათ, ეს იქნება სანაღვლე გზა, ეს იქნება შარდსაწვეთი, ანუ შარდგამომტანი გზები, თუ ეს იქნება პანკრეასის სადინარი ან სანერწყვე სადინარი, ეს იქნება პირველ რიგში ტკივილი. მაგრამ ეს არ არის მთავარი. მთავარი ის არის, რომ ხანგრძლივი აი ამ შეგუბების შედეგად შესაძლოა მოხდეს დაინფიცირება, რასაც მოყვება ანთებადი ხასიათის ცვლილებები, დაჩირქება, ასე რომ თქვა, მარტივად მართალი ძანდებით, და რასაც შეიძლება მოყვეს იმ ორგანოს დაზიანება ძალიან სერიოზული, რომელიც სადინარზეცა ლაპარაკი, თუ სანაღვლე გზაზე ლაპარაკობთ, ამას შეიძლება მიიყვანოს დროთა განმავლობაში სიყვითლემდე, ქოლანგიტამდე, სანაღვლე გზების ანთებამდე და განვითარდეს თქვა ციროზი. პანკრეატიტის შემთხვევაში, პანკრეასის სადინრის კენჭების შემთხვევაში შესაბამისად პანკრეატიტი, რომელიც ძალიან ვერაგი და რთული დაავადებაა, იმნეული, რაც თავარია საშინლად, და სამწუხაროდ ერთ-ერთი მკვლელი დაავადება, არა სიმსივნური დაავადება, მაგრამ მკვლელი დაავადება. შესაძლებელია განვითარდეს თირკმელების პრობლემა, ასევე თქვა პიონეფროზი, დაჩირქდეს თირკმელი, მისი ფუნქციობა შეწყდეს. მე ეს უკან back pressure, უკან სწნევის, ასე ვთქვათ, იწვევს ატროფიას შესაბამისად მოფუნქციურე უჯრედების და ვთქვათ თირკმელის ან ვთქვათ მოყვეს ამას თირკმელის ან ღვიძლის ან პანკრეასის ან იგივე სანერწყვე ჯირკვლის ფუნქციების, ასე ვთქვათ, სრული დარღვევა, სრული დარღვევა, რასაც სავალალო შედეგებამდე შეიძლება ასე ვთქვათ მივიდეთ, რის შედეგადაც რა.
ამიტომ საკმაოდ მნიშვნელოვანია ამ კენჭების დიაგნოსტიკაც და შესაბამისად მათი მენეჯმენტი საჭიროა დროულად. ეძა კითხვა მაქვს, იცით შეიძლება თუ არა რომ ადამიანს აწუხებდეს სწორედ ეს კენჭოვანი დაავადება და ის მას არ ქონდეს არანაირი კლინიკური ჩივილი გარკვეული ხნის განმავლობაში ამის შესახებ. რა თქმა უნდა და სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია ეს პერიოდული კვლევები, რომელიც საშუალებას იძლევა გამოვლინდეს ესეთი უსიმპტომო პერიოდში, როდესაც შესაძლებელია წყნარად დაიგეგმოს ასე ვთქვათ ჩარევა იმისათვის, რომ ეს აღნიშნული პათოლოგია პაციენტს მოვაცილოთ, ეს კონკრემენტები მოვაცილოთ, ეს კენჭები და გამოვრიცხოთ ის მთელი ის კასკადი იმ გართულებებისა, რომელიც ჩვენ ჩამოვთვალეთ უკვე. ამდენად შესაძლებელია ეს სიმპტომი ძალიან მცირე სიმპტომებით ან უსიმპტომოთაც კი მიმდინარეობდეს. განსაკუთრებით როდესაც ვლაპარაკობთ ისეთ წვილ ორგანოზე, როგორიც არის თირკმელი, შეიძლება ისე მოხდეს, რომ ერთი თირკმელის ფუნქციობა სრულიად, ასე ვთქვათ, დაკარგვამდე მიიყვანოს ისე, რომ პაციენტს რეალურად მაინც არანაირი კლინიკა არ ქონდეს. ამიტომ მნიშვნელოვანია დიაგნოსტიკა ამ ყველაფრის, რომ ასეთ დონემდე არ მივიდეთ და ადრეული დიაგნოსტიკა. ადრეული დიაგნოსტიკა. აი, ახლა აქვე მე ახალი კითხვა შემე დავსვამ ისეთ კითხვებს დღეს, რასაც დასვამდა ჩვენი მსვენელი. აა, მე არ ვიქნები ახლა ამწეთი ექიმი. რისკების მიხედვით, გავრცელების თვალსაზრისით, უპირატესად სანაღლეგზების ნაღვლის ბუშტის და სანაღლეგზების კენჭები ხდება, ხო? რამდენად ხშირად არის პანკრეასის პანკრეასის კენჭები? ეს ძალიან კაი კითხვაა და საქმე იმაშია, რომ დიაგნოსტიკური შესაძლებლობათა განვითარებამ გამოიწვია ის, რომ ეს ვლინდება უფრო მეტად ვიდრე ადრე. სანამ თქვათ გაჩნდებოდა რადიოლოგიური კვლევის თანამედროვე მეთოდები, რომელიც ძალიან მარტივად იძლევა საშუალებას ვიზუალიზაცია მოხდეს გამოსაკლევი ორგანოსი და ამდენად თითქოს ისეთი შაბეჭდება რჩება, რომ ამ პანკრეასის სადენრის კენჭების თქვათ რაოდენობამ საერთოდ მოიმატა. უბრალოდ გამოვლენა მოიმატა ამ პათოლოგიის. მე ასე ამას გავუსვამდი ხაზს, მაგრამ ის სწორედ აღნიშნეთ, პირველ რიგში ყველაზე ხშირი მაინც სანაღლეგზების კონკრემენტებია და როგორც წესი მოგეხსენებათ იცის საზოგადოებამ, რომ პირველ რიგში ეს ყალიბდება ნაღვლის ბუშში, რომელიც რეზერვუარს წარმოადგენს და მერე იქიდან ხვდება ხოლმე სადინრებში. არც ნაკლებად იშვიათი ალბათ არ არის, თუმცა არავარ მზად ეხლა მართლა 1000 თქვათ 100000 მოსახლეს თუ მილიონზე რამდენ შემთხვევაში ვითარდება კენჭი თქვათ ნაღვლის ბუშში და რაიმე გენეტიკა თუ მუშაობს, აი მაგალითად საქართველოს უფრო ხშირად ემართებათ რაღაც განვითარება კვების რაციონზეა დამოკიდებული და კვების რაციონი როდესაც განსაკუთრებული აქვს რაღაც ერ შეიძლება იქ მეტი იყოს, მერე წყალზეა დამოკიდებული რა თქმა უნდა და ხო მარილებს რომელს ღებულობს ძირითადად აი თქვათ რაღაც ქვეყანაში რაღაც მარილებია და ის წყალსადაც ხშირად მოიხმარენ და ეს ის ხომ უფრო ხისტი წყალია და ყოველთვის მარილებით გაჯერებული. ამიტომ ამასთან არის უფრო დაკავშირებული ვიდრე გენეტიკასთან. რაც შეეხება ნაღვლის ბუშს, ნუ ეს მოგეხსენებათ, ქალებში მეტია, იმიტომ რომ ორსულობა ხელს უწყობს იქ შეგუბებას კენჭების ამ. ხათაშორის ჰემატოლოგიური დაავადებების მთელი ნუსხა არსებობს განსაკუთრებით თანდაყოლილი ანემიების, რომლისთვისაც სახასიათოა ნაღვლკენჭოვანი დაავადება და ერთ-ერთი ყველაზე მძიმე კლინიკური ჩივილი, რის გამოთაც ისინი ექიმთან ხვდებიან, სწორედ სანაღვლეგზებში შეგულინდება და მეორე აღმოჩნდება. ფლესტიას უკავშირდება ხოლმე და დაკპატიჟებთ ბატონო ხაზა უცილებლად ისასწავლოთ. აი სანამ ვილაპარაკებთ, როგორ ხდება ამ კენჭების განთავისუფლება. ერთი კითხვა მაქვს თქვენ წახან ბრძანეთ თირკმელთან დაკავშირებით, რომ შეიძლება თირკმლის ისე გამოეთიშოსო. ანუ მე ხშირად შევსწრები ვარ ასეთ მდგომარეობას, როდესაც ყובה რომ შორეულ წარსულში რამოდენიმე თვის და შეიძლება წლის წინ ქონდა ერთი ეპიზოდი კენჭის გავლის თირკმელში. და ეს წამოვიდა ეს კენჭი და დაახშო შარცაწვეთი და განვითარდა შემდეგ თირკმლის უკმარისობა, ხო? დიახ, თირკმლის უკმარისობა. თირკმლის უკმარისობა, იმ თირკმლის ასე ვთქვათ, ფუნქციური მდგომარეობის კვეთრი დაკნინება შეიძლება ნოლამდეც კი, როდესაც ეს არის, რა ქვია, ხანგრძლივი ჰიდრონეფროზის, აი მენჯის ხანგრძლივი გაბერვის შედეგად ხდება პარენქიმის, აი ის ქსოვილის ატროფია სრული.
შესაძლებელია. და ამას არ აქვს არანაირი კლინიკური ჩივილი, ხო? შეიძლება არ კონდეს ჩივილი მართალბზანდებით, კი. არანაირი. როგორც ესე აქვს, რა თქმა უნდა, უბრალოდ ზოგი ერთხელ რო შეტევა იქნება და მეორე ჩაყუჩდება ეგა, მეორე თუ მიანება თავი და არ დაადგინა რის გამო აქ და იქ ჩარჩა ის კენჩი, ჩარცაცვეჩი. 90%-ში მას ეხდება ბატონო, მაგრამ აღარ გკივა შესაბამისად ეგეთან აღარ მედიხარ. ეს ესეა ყოველთვის და რა საშუალებით ხდება ამ კენჭებისგან განთავისუფლება? თუკი ზოგადად მიმოვიხილავთ ალბათ რამოდენიმე მომენტია ხაზგასასმელი, ერთი და ალბათ ყველასთვის ცნობილი და გასაგები და უხსოვარი დროიდან რაც არის სხვადასხვა ნახარშები, ნაყენები, სხვადასხვა ხასიათის სითხეების მიღება, ცდილობდა ადამიანი ყოველთვის რომ რაღაცნაირად დაებადა ეს კენჭი, ხო? დაბადება ქვია ასე თქვა ესე ხალხური მასში და რომ გამოსულიყო ეს კონკრემენტები. მეორე ალბათ მე მედიცინის განვითარებასთან ერთად გახდა ოპერაციული გზა, როდესაც ქირურგი ჭრის აკეთებს განაკვეთს, ჩადის იმ სადინართან, ის სადინარი უნდა გაჭრას და ამოიღოს იქიდან კონკრემენტი, ხო? ეს მეორე ან ლაპარატომული მეთოდი. ხო, ნუ დავიწყო თავიდან უბრალოდ ღიაო ჩარევა იყო და ეხლა ეს შესაძლებელია ლაპარასკოპიითაც მართალი ხართ. კიდევ არსებობს თანამედროვე პირობებში გვაქვს უკონტაქტო ლითოტრიფსია მოიხსენებათ, შესაძლოა დარტყმითი ტალღით დისტანციურად განსაკუთრებით თირკმელებში გამოიყენება ესა, დამიზნება ხდება ან ულტრაბგერითი კვლევით ან რენტგენით და შეგვიძლია დარტყმითი ტალღა მიუმართოთ მიზანმიმართულად ამ კონკრემენტზე და მოახდინოთ მისი ხო ფრაგმენტაცია და შემდეგ ის თქვათ შარცაწვეთიდან გამოვიდეს. და არსებობს კიდევ ერთი გზა, რეტროგრადული გზა, როდესაც გამოსასვლე სადაც უნდა ჩავიდეს ეს თქვათ შარცაწვეთი მოგეხსენებათ ჩადის შარდის ბუში, ანუ შარდის ბუში შედის უროლოგი, იქედან შედის შარცაწვეთში და რეტროგრადულად ანუ უკანა გზით ასვლა და იღებს იქედან ან იღებს მას ევაკუაციას ახდენს ან კონტაქტურ ლითოტრიფსიას აკეთებს. უკვე ადგილობრივად. ხო, ზედვე პირდაპირ ადებს იმ დივაისს, რომლითაც ხდება ფრაგმენტაცია. ეს კონტაქტური ლითოტრიფსიაც რამოდენიმე სახის არსებობს და ბოლოს მივადექია იმ გზას, რომელიც ჩვენი გზა არის, ეს არის ანტეგრადულად, როდესაც მოახდენ გაფართოებული სადინარში ჯერ სპეციალური მილის ჩაყენებას იმისთვის, რომ განტვირთო ეს ასე ვთქვათ შეგუბებული ნაღველი იქნება, შარდი იქნება თუ პანკრეასის სადინარში დაგუბებული წვენი იქნება, მას მისცე გზა, რომ გამოვიდეს გარეთ, ამითი მოხსნა კლინიკა და შემდგომ მოახდინო უკვე კენჭის გადაგდება ამ გზიდან, ამავე გზიდან ან მისი გადაყვანა თქვათ შარდის ბუში იქნება თუ 12 გოჯაში, ან გადაჯერ ლითოტრიფსია გაუკეთო კონტაქტური, მიიყვანო იქ კენჭის დამშლელი მოწყობილობა უშუალოდ კონტაქტში კენჭთან, დაშალო ეს კენჭი, რაც გაადვილებს მისი ფრაგმენტაციის შემდეგ მის გადაყვანას. აი ეს არის ძირითადი ასე თქვათ რაც უნდა გამოვყოთ. და აი ეს გზა, როგორც აი თქვენ კონკრეტულად როგორც ახერხებთ ამ კენჭების გამოტანას ამ გზაზე, ხომ ვერაფერს თამთა ცოტა უფრო დეტალურად ხო ვერ გვეტყოდით? კი, როგორც ბატონმა მომალხაზმა აღნიშნა, ეს ორ ეტაპად იყოფა ეს ჩარევა თვითონ. ანუ პირველი ეტაპი გულისხმობს სწორედ აი მადრენირებელი კათეტერის ჩაყენებას. ხო, არ შეწუხდებით, ერთი ჩაგეძებით, აუცილებლად გაუჩდება ეს ჩვენს ვენელს ეს კითხვა. აი მაქონდა შეტევა, მკიოდა, მივედი ექიმთან, მითხრეს რომ მაქვს ეკოლოგიურად სანაღვლე გზებში ან ნაღვლის ბუში კენჭები და ამის შემდეგ მოვედი თქვენთან. აი როგორ იწყება ეს გზა, თუ შეიძლება რომ უფრო გასაგები რო იყოს? დიახ. რა თქმა უნდა, თუ დაუშვათ სანაღვლე გზებში გვაქვს კენჭები, ამის ყველაზე ესეთი გამოხატული ჩივილი არის პაციენტს ამ დროს უნვითარდება სიყვითლე. ესე იგი, მაბლოკირებელი კენჭი ახშობს ამ სანაღვლე სადინრებს, პაციენტს უნვითარდება სიყვითლე, აქვს ძლიერი ტკივილი, მოგმართავს ჩვენ. შესაბამისად შეიძლება შესრულდეს თქვათ ულტრაბგერითი კვლევა ან სხვა რადიოლოგიური გამოკვლევები, რის შედეგადაც დადგინდება, რომ ამ სიყვითლეს აქვს მექანიკური ხასიათი. შემდეგ უკვე უნდა მოხდეს ამ სიყვითლის განტვირთვა აუცილებლად, აი ეს პირველი ეტაპი, რაზეც საუბრობთ, ანუ მადრენირებელი კათეტერის ჩაყენება, რომელიც ასევე გამოსახვის კონტროლის მეთოდით ხდება, მცირე ინვაზიურად. ანუ უშუალოდ აი იმ დილატირებულ სადინარში მოთავსდება ეს მადრენირებელი კათეტერი და მოხდება აი ამ სანაღვლე
გზების დეკომპრესია, ეს ზედმეტი ნაღვლის წვენის გარეთ გამოტანა. გარეთ გამოსვლა, რომელიც იმ მაბლოკირებელი კენჭის გამო ვერ ხვდება იმ 12 გოჯა ნაწლავში და ანუ ვერ ასრულებს თავის ფუნქციას. ასე დროს პაციენტს იმ ესე იგი მაშინვე ხდება აი ამ სიმპტომების ალაგება, როგორც წესი და თუ დაუშვათ ეს სიყვითლე, კი, სიყვითლე, სიყვითლე თუ გაჩნია, შეიძლება კონდეს კოლანგიტი, ანუ სანდაღლო გზების ანთება ამის გამო განვითარებული და თქვათ ალაგდეს. Ну, გაჩნია რომელ სადინარს ადრენირებ. დაუშვათ თუ კენჭი არის პანკრეასის სადინარში და პანკრეასის სადინარს ადრენირებ, შესაბამისად შეიძლება პანკრეატიტი ალაგდეს და ასე შემდეგ. ეს არის პირველი ეტაპი. ხოლო შემდეგ უკვე რამოდენიმე დღეში ან ერთ კვირაში ხდება უკვე მეორე ეტაპის შესრულება, უშუალოდ აი ეს ჩამოყალიბებული ფისტულის გამოყენებით, აი ეს არხი ჩამოყალიბდება მადრენირებელი ფისტულა, რაც საშუალებას გვაძლევს აბსოლუტურად უსაფრთხოდ ყოველგვარი ასე ვთქვათ კიდე დამატებითი ჩხვლეტის გარეშე. ანუ უკვე არსებულ ნაჩხვლეტს ვიყენებთ. უკვე არსებულ დიახ, ნაჩხვლეტს ვიყენებთ, აი იმ ფისტულის საშუალებით შევდივართ ისევ სანაღლო გზაში სპეციალური ბალონებით, ასე ვთქვათ, და ხელსაწყოებით და უკვე ვასრულებთ აი ამ ლითოლაპაქსიას, უკვე აი ამ კენჭების, ასე ვთქვათ, გადაგდებას 12 გოჯა ნაწლავში. თავდაპირველად ვაფართოვებთ ამ შევიწროებულ მიდამოს ან დაუშვათ პაპილას და შემდეგ უკვე მექანიკური ზეწოლით, აი ამ გაბერილი ბალონით მექანიკურად ვაწოვით, ასე ვთქვათ, ამ კენჭებს და ვყრით 12 გოჯა. გადავიდეთ 12 გოჯანაზე. ანუ მის გარეთ გამოტანა არ ხდება, ხდება უშუალოდ 12 გოჯანაზე. უშუალოდ 12 გოჯანაზე. და საიდანაც უკვე მისი გარეთ გამოტანა უკვე არის ძალიან არც თუ ისე მტკივნეული, ხო ალბათ. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, არის თქვი. შეიძლება თუ არა, რომ აი უკვე 12 გოჯა ნაწლავში გადაგდებულა კეჯა, კიდე რაიმე პრობლემა შეგიქრა. Ну, იცით რა, ეხა თეორიულად თუ კენჭი დიდია, თუმცა შეუძლებელია ეგეთი დიდი კენჭი გადააგდო, თქვათ, როგორც წესი, თუ კენჭი დიდია, ჯერ კენჭი განიცდის ფრაგმენტაციას და მერე ხდება აი უკვე ფრაგმენტირებული კონკრემენტების გადაგდება 12 გოჯი, მაგრამ თეორიულად შეიძლება თქვათ გაუვალობა გამოიწვიოს, ხო, ეხლა რომ დაუფიქრდეთ, მაგრამ თუმცა ესეთი შემთხვევა პრაქტიკულად არ ქონია. ალბათ წინდაც არა, ეს გაუვალობა როდის ხდება ხოლმე, იცით, ნინო, როდესაც ნაღვლის ბუშია გიგანტური კენჭი, ის ნაწოლს განავითარებს კედელზე და ეს კედელი მიხორცდება ნაწლავს, ხანდახანდა ჩავარდება ხოლმე ეს კენჭი ნაწლავში და იმ აღწერილია ეს შემთხვევა, როდესაც გაუვალობა სიწოს. ხა ჩვენ სადინრიდან როცა ვაგდებთ კენჭს, 3 სანტიმეტრიანი და 4 სანტიმეტრიანი კენჭს ვერ გადავაგდებ, თუ არ ფრაგმენტაცია არ გაუკეთე. ჩვენი ყველაზე დიდი ზომის კენჭი, რომელიც გადაგვიგდია, კი აი კი იყო მეახლობით მაგზომ 2.5 სანტიმეტრამდე ზომის იყო, მაგრამ ისეთ როგორი სიგძეში რა, ესეთი ოვალური ფორმის იყო და პატივი გცა იმ პაციენტმა და მოგვიტანა როგორც შეგვირდა და გადაუღეთ სურათი და დაფიქსირებული გვაქვს. აა, როდესაც დაბა და მე უკვე მოვიდა. როდესაც ხო და ეს კენჭები გამოდის ფიზიოლოგიური გზით, ბატონო, პრობლემა არ არის. თუ იმხელა არ უნდა იყოს, რომ ნაწლავში არ გაეჭედოს და გაუვალობა არ გამოიწვიოს. და არის ხოლმე ალბათ შემთხვევები, როდესაც თქვენ უარსამობთ თქვენი მეთოდით ამ კენჭის ევაკუაციაზე რაღაც გარკვეული პრობლემის თითქმის არ. რატომ? ეხლა გეტყვით რატომ? იმიტომ რომ როდესაც განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როცა კოლანგიტის გამო დაადრენირებ ამას, ხედავ ეხა პრობლემა რაშია, ხო, როგორც კი დაადრენირებ, მე ადვილად ხედავ სად არის კენჭი, რამ ხელაა კენჭი და ასე. რატომ არ უნდა გამოიყენო ეს საშუალება, რომ ოპერაციის გარეშე განთავისუფლო ეს სადინარი? მაშინ როდესაც გვაქვს დღეს საშუალება, ადრე არ ქონდა და ეს დიდი კენჭი პრობლემა იყო, უნდა რამენერე დაგვეშალა, ხო? მაგრამ დღეს გვაქვს საშუალება უპრობლემოდ სპეციალური ვიზუალური კონტროლით მივიდეთ იმ კენჭთან, ის დავშალოთ ლაზერით, ფრაგმენტაცია არ გჭირდება, იმის აორთქლებაც შეუძლია. არ გჭირდება, ჩვენ გჭირდება ფრაგმენტაცია, რომ გაეტიოს უბრალოდ იმ სადინარში. ფატერის დრილში მოგეხსენებათ, იქ არის ესეთი ფიზიოლოგიურად არსებული შევიწროება, რომელიც ხან იხსნება, ხან იკეტება და ის არის ძალიან ელასტიური, არ ზიანდება ამ გაფართოებული ბალონური დილატაციის გამო. აბსოლუტურად ერთ დღეში იბრუნებს თავის ფუნქციას და იმას, გესმით? ამიტომ ეს ძალიან დამზოგველი
ჩარევა. რა კითხვა გამიჩნდა ახლა? დაუშვათ, ეს ყველაფერი გასაგებია, თუ კი ძალიან მტკივა და გაუყვიცლდი და სხვა გზა არ მაქვს, მაგრამ თუ მაქვს ნაღლის ბუში კენჭი, რომელიც მაგდა მაგდა მარტო თეორიულად მიშლის ნერვებს, რომ ვიცი რომ მაქვს, შემიძლია თუ არა ამის გაკეთება? აი ახლა ცოტა გადავედით იმაზე, რომელიც უნდა აღვენიშნა. ეგ აქ ლაპარაკი რა, ჩვენ სადინერებს ვანთავისუფლებთ კენჭებს. ნაღლის ბუშტიდან ეს არ ხდება. ნაღლის ბუშტიდან, აი რას რაში ვეხმარები ჩვენ ქირურგებს? ხოლედო ხოლითიაზე როცა სადინარში კენჭი მოგეხსენებათ, იმის კენჭის ამოღების შემდეგ მაღალი ალბათობა სტრიქტურის, ანუ შევიწროების განვითარების. გაუთავისუფლებთ ამ სადინარს და მერე პაციენტი მიდის ლაპარასკოპულ ქოლეცისტექტომიას. ნაღლის ბუშტიდან მოცილება კენჭის შესაძლებელია რეალურად. მხოლოდ ქირურგიული ჩარევით. კი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მე მინახავს, გამიგონია კიდეც დაუშვათ ქოლეცისტექტომიის შემდეგ რამოდენიმე თვეში განვითარდა სიყვითლე და სანაღლო გზაში. საქმე იმაშია, სამწუხაროდ არსებობს ჯერთი პრობლემები პოსტოპერაციული, როდესაც მაგალითად რაღაც ანატომიური თავისებურებების გამო ქირურგს ოპერაციის დროს უზიანდება გამომტანი სადინარი, ის ვიწროვდება, მერე ჩვენ მივხედავთ ხოლმე და ისა აღვადგენთ მის მთლიანობას. ასე რომ ეს ხდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ქოლეცისტექტომი არ გაქვს. ნებისმიერ ჩარევას თავისი შეს. თუ კი მხოლოდ და მხოლოდ ერთი კენჭი იყო სანაღლო გზაში, ხო შეიძლება რომ ქოლეცისტექტომი არ გაკეთდეს შემდეგ, თუ კი ვიზუალური კოლეგი. არა, ნაღლის ბუშში კონკრემენტი კენჭები არ არის, რა თქმა იმას ქოლეცისტექტომი. თქვათ ერთი კენჭი იყო ნაღლის ბუშში და ისიც სადინარში გადავიდა. რა თქმა უნდა, მაშინ არისმება ეგ საკითხი. მაგრამ იმის შესახებ, რომ თქვათ პაციენტმა იცის, რომ კენჭი აქვს და იმ შემთხვევაში თუ არაწუხებს დაანებოს თავი, ეს უკვე ცოტა სხვა თემაა, მაგრამ აქ ვიტყოდი რომ არ არის სწორი, იმიტომ რომ ცნობილია რომ დიდი მასალაზე დაყმობით რომ როდესაც არის ბუშტის კიბო, იქ ყოველთვის არის კენჭიც. დიახ. ეს ხანგრძლივად არსებული კოლეგიაზი არის ღზდის ალბათობას ნაღლის ბუშტის სიმსივნის განვითარების. ამიტომ იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც კენჭი შემთხვევით აღმოჩნდება არაწუხებს ადამიანს, მე მაინც ურჩევ რომ მიიღოს კონსულტაცია ქირურგთან შესაძლო ქოლეცისტექტომიის დაგეგმვის. ხო, კიდე კარგი, რომ მოგისმინეთ, თუ არა გული დამწყდებოდა ხა ჩემ ქოლეცისტექტომიაზე ვიფიქრებდი. არა, დაასწორე გიქნით თუ კენჭები ქონდა და მოგიცილებდი. ნუ კი, იდე მრავალი წლის განმავლობაში და დღეს ამ ასეთი ტაქტიკის მე მინდა რომ პანკრეასთან დაკავშირებით ცოტა უფრო რთულად ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს ძალიან სერიოზული და ძალიან მტკივნეული პრობლემაა და არც თუ ისე ხშირად წარმატებულად მკურნალობადი ხანგრძლივი დროის განმავლობაში და აი სანაღლო გზები გასაგებია და სანერწყვე სადინრებში კენჭებთან დაკავშირებით თუ გაქვთ რაიმე მიღწევები? თუ არა, არ გვაქვს, იმიტომ რომ როგორც წესი ეს ძალიან მარტივად ხდება მისი ამოღება. დიახ, ანუ პასახის ქირურგები ამას ძალიან წარმატებით ახორციელებენ. ანუ ამ თემაზე მაინდა. მანდ როგორ არის, იცით, რადგანაც სანერწყვე ჯირკვალი გვაქვს, ყბაყურა მოიხსენებათ, ენის ქვეშა, ყბის ქვეშა, გესმით? ის სანერწყვე ჯირკვალი ხანდახან რომელშიც კენჭია შეეწირება ხოლმე, მთლიანად ამოიღებენ. ან და სანერწყვე ჯირკვალში პირში სადაც იხსნება, იქიდან შედიან და ამოიღებენ ხოლმე. ეხა თეორიულად თუ ვინმეს დაჭირდება, შეგვიძლია გარედან უჩხვლიტოთ ჩვენ და იქიდან გავუტაროთ, გადავიტანოთ რაღაცა გამტარი მავთული, გამოუყვანოთ ქირურგს, რომ მიხვდეს თუ ვერ პოულობს იმას, მაგრამ ესეთი თხოვნით არ მოუმართავთ მასახის ქირურგებს, როგორც ჩანს აბსოლუტურად წარმატებით უმკლავდებიან. არა, არიცია თქვენი დახმარების შესახებ სრული ინფორმაცია არ აქვს. მე აუცილებლად მინდა რომ თქვენ ცალკე გადაცემაში დაგპატიჟოთ შემდეგ თქვენი დახმარება ჩემი დარგის ექიმებისთვის წარმოუდგენლად დიდია. ა ბიოფსიებთან დაკავშირებით, ისე ამონებით ბიოფსიებთან დაკავშირებით ჩვენი დაავადებების დროს, სანაღლო გზებში შეგუბების დროს, როდესაც ჩვენ ვერ ვიწყებთ პროგრამულ მკურნალობებს, იმიტომ რომ პაციენტის მძიმე კლინიკური მდგომარეობის და ეს სწორედ თქვენ რო ახსენეთ თამთა სანაღლო გზების დრენირება, ჩვენთვის რამდენჯერ ყოფილა ხოლმე პაციენტების გადარჩენის ერთ-ერთი ყველაზე რეალური საწინდარი, რომლის გარეშე ჩვენ ვიქნებოდით და მე ხმადლობას გიხდით ამის გულისთვის, ძალიან დიდ მადლობას. ეხლა რაც შეეხება პანკრეასთან დაკავშირებით, პანკრეასი ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული ორგანოა, როდესაც იწყება მისი ანთება და ძალიან ხშირად ალბათ თქვენ პაციენტები სწორედ ამ კლინიკური ჩივილით მოგმართავენ, რომ არის ძლიერი ტკივილი
მოცლისწლიერი ტკივილი და რაღაც გარკვეული ლაბორატორიული კვლევებით დგინდება პანკრეატიტი. პანკრეასის ანთება რამდენად ხშირად არის ხომ ეს პანკრეატიტი უშუალოდ კენჭოვანი დაავადებებით განპირობებული? არც ისე იშვიათი არ უშუალოდ კენჭით იყოს განპირობებული. საქმე რა შეეცით? კენჭის გაჩენა პანკრეასის სადინარში რამოდენიმე წინაპირობა აქვს ხშირად. ეს დაკავშირებული ანომალიასთან, მაგალითად პანკრეას დივიზუმი, გაორებული პანკრეას და შემდეგ რაც ემბრიოგენული ემბრიოგენეზის დროს, ნაყოფის განვითარების დროს არასრულ დამთავრება პროცესის და ამ დროს მიდრეკილია ადამიანი პანკრეატიტისკენ. აი პანკრეატიტი ალბათ იცის მოსახლეობამ, რომ არის მჭამელის და მსმელების დაავადება, ხო? ეს პირველი რისა, მაგრამ ხანდახან ისეთ ქალბატონებს და იმას, რომელსაც საერთოდ არ დაუვლევი არაფერი, რატო? იმიტომ რომ თანდაყოლილი ანომალია აქვს. რაღაც ევაკუაცია ამ პანკრეასის წვენის დარღვეულია. მის ევაკუაციის დარღვევასთან ერთად მერე ყალიბდება რაღაც კონკრემენტები. თუ მექანიზმი ამისი ნამდვილად რატომ არის ეს, რითია განპირობებული, პრინციპში ბოლომდე არც არის ცნობილი, მაგრამ ფაქტია, რომ ახალგაზრდა გოგონებს შეიძლება გაუჩნდეს ეს პანკრეასის სადინარში კონკრემენტი და აი მერე უკვე, როდესაც მეორადად უკვე პანკრეასის კენჭი ახშობს ამ სადინარს და იწვევს მის ამ დახშობის ზემოთ მის გაფართოებას, აი აქ უკვე იწყება დიდი პრობლემები, იმიტომ რომ პანკრეასის წვენი მოგეხსენება ძალიან აგრესიულია, თვითმონელების პროცესი შეიძლება წავიდეს. ამავე დროს პანკრეასი მოთავსებულია რეტროპერიტონეულ სივრცეში, მისი გავრცელება იქედან ამ ანთებითი პროცესის ძალიან დიდ მანძილზე შეიძლება მოხდეს და შეიძლება აი შარდის ბუშთან მცირე მენში ჩავიდეს დუგლასის ფოსომდე და რაღაცა რეტროპერიტონეულად, ხო? და ამიტომ ეს სწავე პანკრეატიტი არის ძალიან ვერაგი დაავადება, მკვლელი დაავადება. კი, მე ჩვენ სანამ რადიო ეთერს დავიწყებდით, ხო, საუბრობდით, მე მახსოვს ერთ-ერთი პირველი ჩემი გაოცება, როდესაც თქვენ პირველად ნახე, როდესაც დაადრენირეთ, სწორედ ეს პანკრეასის კისტა იყო თუ არც, მახსოვს ეხარა იყო მრავალი წლის წინ და მახსოვს ამ როგორც შვებით ამოისუნთქა პაციენტმა პროცედურის შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ იყო მარტივი პროცედურა და მას რამდენი წლის ამბობს და ის უამრავი სითხე, რაც მაშინ თქვენ მიმღებ ჭურჭელში მიიღეთ და სავარაუდოდ როგორი ზეწოლა ექნებოდა უშუალოდ პანკრეასზე და ორგანოებზე იმ სითხით სავსე ბუშტს. მართალი ბრძანდებით. და აი როდესაც ეს კლინიკა ჩვენ ვხედავთ, რომ კენჭია, ჩვენ ხო დღეს კენჭებზე ვართ ფოკუსირებული, კენჭია, რომელიც ახშობს სადინარს, ეს სადინარი გაბერილია პაციენტს აქვს, შესაბამისი კლინიკა და ლაბორატორიული მონაცემები, ხო, რომელიც ამას ადასტურებს წვავე პანკრეატიტს, იქ უკვე გასაგები ხდება, რომ ამ პანკრეასის სადინრის დეკომპრესია ამ პრობლემას მოხსნის. და ეს არის როგორ იცი, როგორც 2x2=4, აი როცა დააყენებ ამ ჩადგება იქ სადინარში კათეტერი და გამოუშვებს იმ შეგუბებულ, რამოდენიმე საათში მიდის პანკრეატიტის კლინიკა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა მაგისა, გარდა პანკრეატიტის ანთებისა, ეს გაბერილი სადინარი იწვევს თვითონ პანკრეასის პარენქიმის ატროფიას, რაც ვახსენეთ უკვე, თირკმელი ითიშება, როგორც ღვიძლს აზიანებს, თქვა, სანაღლო გზების გაბერვა, ასევე აზიანებს პანკრეას და პანკრეასი ვინ არის? მოგეხსენებათ, ეგზოკრინული ფუნქცია აქვს, მაგრამ ენდოკრინული ფუნქცია აქვს სერიოზული, ხო? აწარმოებს, არეგულირებს შაქარს. და ამიტომ ეწყება მერე ადამიანს დიაბეტი. არ იცის რატომ უცბად თანდათან დაიწყო და მიდის თანდათან მატულობს. რატომ? შეიძლება ტკივილი არა აქვს, ესმის და დიაბეტით გამოულინდეს ეს. არასრული დახშობა როცა არის სადინარი, შეიძლება არ ქონდეს. აი რაღაც კონკრეტული არა აქვს ისეთი ტკივილი, რაღაც რაღაცებს კურნალობენ ნაღვლის ბუშს, გასტრიტს და ასე შემდეგ. გარდამავალი წარმატებით სინამდვილეში არის პანკრეატიტი ქრონიკული, სადინრის დილატაცია, რომელიც იწვევს ატროფიას ამ პარენქიმის, პარენქიმის ატროფიას მოსდევს დიაბეტი, ერთ ჩვენიერ დღეს შეიძლება დესტრუქციული მწვავე პანკრეატიტის განვითარდეს. ამიტომ ეს ძალიან ისეთი თემაა რა, ძალიან მნიშვნელოვანი. და ამისი მკურნალობა გარეგანი დრენირებით, ეს პრინციპში ჩვენი ნოუ-ჰაუა. ანუ რა საინტერესოა ამ ნოუ-ჰაუსთან დაკავშირებით? ეს როგორ არის, ის როცა პირველი სტატია გამოვაქვეყნეთ ამისი
ერთ-ერთი თავარი ინტერვენციული რადიოლოგიის თავარი ჟურნალია CVIR Cardiovascular and Interventional Radiology. ეს იყო 2016-ში, 2010-ში დაიწყეთ ამ პროცედურების კეთება, 2016-ში გამოაღენ და შესაბამისად ლიტერატურის სერჩი გავაკეთე, რისერჩი რა და ვიპოვეთ ხუთი ავტორი, რომელსაც ჯამში შესრულებული იყო 8 кейსი პანკრეატიტის სადინრის დრენირებისა. როგორც რაღაც უცნაური ჩარევა. ჩვენ ამას რუტინულად ვაკეთებთ. Ну, რა თქმა უნდა, რუტინულად მე ვამბობ იმ შემთხვევაში, როდესაც ამის ჩვენება არის. გასაკვირად. და ამ 10 წლის განმავლობაში, 10-ზე მეტი წლის განმავლობაში უკვე 120 თუ 125-მდე პაციენტი ყავს, არა? საერთო ჯამში. მარტო კენჭების გამო არა, სხვა პათოლოგიის დროსაც ვაკეთებ, მაგალითად პანკრეასის სიმსივნის დროსაც და ასე შემდეგ. მაშინაც შეიძლება განვითარდეს აი ეს აღნიშნული პრობლემები. ამიტომ ეს მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო თემაა და ამ მიმართულებით მუშაობას ვაგრძელებ და მეორე სტატია ეხლახან გამოვიდა 21 წელს ამ საკითხთან მიმართებაში და შესაბამისად ამ მიმართულებით ვაგრძელებთ მუშაობას. ძალიან საინტერესო, მე რამოდენიმე კითხვა დამრჩა კიდე და როგორც ხედავ ჩვენ ახლა სარეკლამო დროზე უნდა გავიდეთ და როდესაც დავბრუნდები პირდაპირ კითხვით დავბრუნდები, რამდენად უსაფრთხოა ეს ჩარევა და რამდენად მოსალოდნელია მიუხედავად თქვენი ჩარევისა განვითარდეს რეციდივი.